Მოკლედ, ივლისში არაფერი დაგეგმოთ, მართალია. არაფერი არ უნდა დაგეგმოთ, რადგანაც საქართველოს სარაგბო ნაკრებს ძალიან საინტერესო ტესტ მატჩები აქვს ჩანიშნული. ამ თემის შესახებ ჩვენ ბექა გორგაძესთან ერთად ვისაუბრებთ, საქართველოს ეროვნული ნაკრების წევრი, რომელიც საქართველოში სულ ცოტა ხნის წინ დაბრუნდა და სანამ სავარჯიშო პროცესში ჩაერთვება, ჩვენი გადაცემის სტუმარიც იქნება. დილამშვიდობის ბექა, მოგესალმებით, მადლობ რომ გვესტუმრეთ. სანამ შენ შემოვერდები ჩვენ მაგიდას, მე განრიგს გავაცნობ ჩვენს მაყურებელს. 3 ივლისი ქუთაისი არგენტინის წინააღმდეგ ვითამაშებთ, 10 ივლისი ბათუმი იტალიის ნაკრების წინააღმდეგ, ხოლო 16 ივლისი ისევ ქუთაისი პორტუგალიის ნაკრების წინააღმდეგ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ალბათ არ უნდა ბევრი ფიქრი და მსჯელობა იმას, რომ ამ 3 ტესტ მატჩის მთავარი ინტრიგა არის იტალიის ნაკრები ჩვენ შესაბამისად. შუა მატჩი 10, რომელიც ჩატარდება ბათუმში. იტალიის ნაკრები, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ძალიან უსუსური იყო 6-0 თამაშებზე, მაინცდამაინც ჩვენთან თამაშის წინ გამოცოცხლა იქ. თქვენი შეფასება როგორი არის დღევანდელი იტალიის ნაკრების შესახებ? მოდი ამით დავიწყოთ. პირველ რიგში ეს ბოლო თამაში, რაც თამაშეს უელსთან, მან ნამდვილად ამტკიცეს ის, რაც დიდი ხანია უკვე დასამტკიცებელი აქვთ მათ 6-0-ში. და ჩემი აზრით კარგათაც შეძლეს და მათი პროგრესი სახეზეა. კი, სახეზე არის ნამდვილად. ჩვენთვის ერთ-ერთი პრინციპული თამაში ეს არის, ძალიან კარგი არის, რომ მეორე თამაში იქნება ამ ტურნირის, იმიტომ რომ შევძლებთ რაღაც ხრი მომზადებას, ისინიც თავიანთავი მხრიდან მომზადებულები იქნებიან. მაგრამ თემი მსოფლიო მარტო ჩვენ გულშემატკივარი და ჩვენ არა, თემი მსოფლიო ამ თამაშს ელოდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც დევს სასტორზე. შეიძლება ეს პირდაპირ არ ისახოს ჩვენს 6-0-ში აღორძინებაზე, იმათ ჩამოსვლაზე და ასე შემდეგ, მაგრამ სალაპარაკო მაინც იქნება ალბათ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ თამაშს მაგიტომ. მოკლედ, არ არსებობს სპორტული მედია, თუნდაც ინგლისში, თუნდაც საფრანგეთში, მოკლედ სარაგბო სამშობლოში და ყველაზე გავლენიან ქვეყნებში, სადაც საქართველოს და იტალიის შესახებ არ დაეწერათ და არ დაეწერათ იმის აუცილებლობაზე, რომ უნდა შეიცვალოს იქ წესები. თუნდაც ეს ამბავი, თუნდაც ის ფაქტორი, რომ ჩვენ რევანში გვაქვს ფლორენციაში განსტილი მარცხის გამო ასაღები და თამაშობთ ჩინაურ კედლებში, ხო არ არის დამატებითი მორალური წნეხი მოთამაშეებისთვის და მზად ხართ თუ არა, რომ ამ წნეხს გაუმკლავდეთ? ერთი სათამაშო კომპონენტები და მეორე არის, ვთქვათ, ეს დამოკიდებულება, რაც მთელი მსოფლიოს ხრიდან, როგორც ჩვენ აღნიშნე, გამოსახულია ინტერესში. ჩემი აზრით, წნეხი ჩვენს მეტოქეზე უფრო არის მაგხრივ, იმიტომ რომ უკვე, როგორც ეღანა უკვე აღნიშნე, შედეგი დადეს რაღაც ხრივ 6-0-ში და ეხლა მათ უფრო მეტი აქვს დასაკარგი. ჩვენ რასაკურველია, რევანში ასაღები გაქვს 2018 წელს, ბევრი დანაკლისის გამო, იქიდან იმის გამო გამომაც, რომ პირველი თამაში იყო ჩვენი ვერშევძელი სათანადოდ მომზადება და ოპტიმალურიც არ იყო. ოპტიმალური არ იყო, არა, ბევრი ტრავმა ჰქონდა სამწუხაროდ და თან პირველი თამაშის ფაქტორი ნამდვილად არის ყოველთვის, სანამ გუნდი შეთამაშდება და კარგი ბრძოლა გასაგებია. და ჩემი აზრით, რომ დაუბრუნდეთ თემას, დასაკარგი ალბათ იტალიას უფრო მეტი აქვს, მაგრამ შეიძლება წნეხი ჩვენთვის არ არის. ჩვენ პირიქით იდეალურ ატმოსფეროში ვითამაშებთ ბათუმში, საღამო, უამრავ გულშემატკივარი და ალბათ ჩვენ მქნა შევეცდებით, რომ მაქსიმალურად კარგი რაგბი ვაჩვენოთ საუკეთესო შედეგისთვის და დანარჩენს ამჯერად შემადგენლობა იქნება ოპტიმალური. შეძლებს დაგვარად კი, ну, რა თქმა უნდა, არის ჯერ კიდევ პრობლემები აა გაფართოებულ შემადგენლობაში. და რამოდენიმე ტრავმაც არის, მაგრამ ну, ეგ პატარ-პატარა მიზეზები არის ჩვენ მხრიდან. Ну, იტალია გასაგებია ხა, რატომაც არის გამაღიზიანებელი, ხო, ყველაზე მაგარი ჩვენთვის, კომაგებისთვის და უშუალოდ ბიჭებისთვის, მაგრამ მოდი ახლა არგენტინასაც ასე ნუ გავივით მარტივად, ხო? მონიარო ძალიან საინტერესო. ანუ პირველი მატჩია არგენტინა საკმაოდ ძლიერი შემადგენლობით ჩამოვა. მე ვერ წარმოვიდგენი ახლა სუსტი შემადგენლობა ყავდეს არგენტინას. თან ქუთაისში არის ეს პირველი გუნდი, თან ქუთაისში. სადაც რაგბი ძალიან უყვარს. ქართული რაგბის სამშობლოში, მოდი ასე დავარქვათ. აი პირველი მატჩისთვის როგორ ემზადებით და რა იცით ამ არგენტინის შესახებ? რა იცით ამ არგენტინის შესახებ, ხო? რა ვიცით და უჩვეულო შემადგენლობით არიან და რა, ანუ რაც გასაკვირიც არის და საბედნიეროც, იმიტომ რომ აქამდე ეს არგენტინა 15, ანუ არგენტინის ბენაკრები ძირითადად დაკომპლექტებული იყო ხოლმე, ან 20 წლამდის ახალგაზრდა მოთამაშეებით, ან შედარებით უსტელი მოთამაშეებით, ვინც საამაოდ განიხილებოდა არგენტინის ნაკრებში. მაგრამ ამ ეტაპზე გამოვიდა ისე, რომ რახან მსოფლიო თასის პროცესი არის, ესე რომ ვთქვათ, მზადების პროცესი, ვინც ეროვნულ ნაკრებში ვერ მოხვდა,
ყველა მოთამაშე იქნება ახლა ჩვენ წინააღმდეგ, რაც ერთის ხრი ძალიან კარგია. Დაგვეხმარება ჩვენ იტალიის თამაშის კარგად მომზადებაში და სათამაშო ხარისხის გაძლიერებით მაღალი იქნება და მეორე მხრივ რთულიც არის, იმიტომ რომ მათ ბევრი აქვს დასამტკიცებელი, ხო? მოხდნენ პირველ გუნდში. კი, აუცილებლად. ანუ მაგარი ჯანიანი ნაკრებია და ეს ორ მაგათ საინტერესოა ეგ კონკრეტულ კომპონენტებში ვინ ვის დაჩაგრავს, იმიტომ რომ ჩვენი გადმოსახედი გვაქვს ზოგადად, როდესაც ძალაზე ვსაუბრობთ. და პორტუგალიის ნაკრები, რომელიც ჩემდა გასაკვირად ყოველთვის ძალიან უხერხული მეტოქე არის საქართველოს ნაკრებისთვის. აი, რა არის მთავარი ფაქტორი, რის გამოც ყოველთვის გვიწევს, აი, ესე ჟარგონულად რო თქვა, ჭიდაობა მაგათთან? არ ვიცი, რთულია მაგაზე რამე მიზეზი გამოყოთ ესეთი. მეც მახსოვს, ახლა უცებ გამახსენდა პირველად, რომ დავიწყე ნაკრებში თამაში და პირველი თამაში ქონდა პორტუგალიასთან. მეც ეგ მესმოდა, რომ რატომღაც ეგ არ გამოგდის და უახლოეს წარსულში, აგრეთვე თებერვალში ვნახეთ, რომ ფრევი თამაშეთ თან საქართველოში, თბილისში. თან ვაგებდით და გადავჭით ბოლო წუთებზე. გადავჭით, კი, და ეგ იმას მიუთითებს, რომ 6 არის ჩვენი უფრო სწორად 1000-ის ნაკრებების გუნდის დონე, გუნების დონეებიც იწევს მაღლა, რაც კარგი არის, რაც უგვეხმარება, რა თქმა უნდა. და როგორც ეგან იტალიაზე ვთქვით, ეხლა ჩვენზე უფრო იქნება წნეხი ეგ თამაშებში და ეგ ვიტრიალდება ხოლმე ძირითადად ჩვენ. თუმცა გამაღიზიანებელი პორტუგალიაც არის, ხო? კი. ნაკრებისთვის. კი. ნუ ყავთ ბევრი მოთამაშე ყავთ საფრანგეთში, რაც ეხმარება მათ კლასის დაწევაში და მე ბრძოლის უნარიანი გუნდი არის საკმაოდ და. მოდი შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ტიკეტჯიზე შეგიძლიათ სამივე თამაშზე დასასრები ბილეთი შეძენა უკვე ახლა, და არწმუნებული ვარ, ცოტა აქტიურობა და სიჩქარე იქნება საჭირო, იმიტომ რომ არა მგონია იქ თავისუფალი ადგილები იყოს ნებისმიერ ამ სამიდან ნებისმიერ თამაშზე. ახლა რაც თავარია ჩვენი გუნდის კონდიციები, ნუ სავარჯიშო პროცესი დაწყებულია, შენ შეუერთდები როგორც ვიცი და მაინტერესებს ზოგადად შეფასება, ეხა 35-ვე წევრზე კონკრეტულად ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ ერთი შეხედვით თვალი რომ გადავავლოთ ჩვენი ეროვნული ნაკრების ბირთვს, ძირითად შემადგენლობას, მეტნაკლებად ძალიან კარგი სეზონი ჰქონდა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, სადაც ისინი გამოდიან გელა აფრასიძე, აგერ ესპანეთის საფრანგეთის ჩემპიონობისთვის იბრძვის შესანიშნავი ორი ჯარი, მითხან თავის გუნდი გაიყვანა ფინალში, შენ ძალიან კარგი სეზონი ჰქონდა, საკმაოდ რაოდენობა მატჩების დაგიგროვდა. შენი შეფასება როგორი იქნება? მინიაშვილის ვთქვათ რა, ინგლისთანები აკეთა. მარტო ერთი კოტრიალი და ის ერთი კოტრიალი ღირდა ყველაფრად რა. არა მარტო ინგლისთან შედარებით. არა მარტო ინგლისთან, მასაც და ბეკას აღინაძესთან ლიონში. რაც გასახარი არის და ისევ და ისევ ჩვენი საერთო საქმე კეთება მაგ ყველაფრით. მეც საბედნიეროდ ვიპოვე, ესე რომ ვთქვა, ჩემი თავი პოში, საკმაოდ პოზიტიური სეზონი გამოვიდა ჩემთვის, იმიტომ რომ ფაქტობრივად ბორდოში 3 წლის განმავლობაში რაც ვითამაშე, ბევრი რაღაცის გათვალისწინებით, სოფლიო ჩემპიონატი, ტრავმა და ასე შემდეგ, კოვიდი რაც თავარია, ფაქტობრივად იგივე რაოდენობის თამაში ვითამაშე უკვე პირველ სეზონში წელს, ასე რომ საერთო სურათი ძალიან კარგი არის. ძალიან ბევრი მოთამაშე ვითამაშე 14-ში. კვესელაძემ ბევრი თამაში ითამაშა ასევე პრემიერშიპში და ანუ ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენი დონეც იწევს ზემოთ და მე უკვე ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი გადმოვიტანოთ ნაკრებში და უკვე ნაკრების ხარისხი ავწეროთ. და არ უნდა დაგავიწყდეს შავი ლომი, რომელმაც პირველად იასპარეზა ქართულმა ფრენჩაიზმა. ეს არის კიდევ ერთი დამატებითი საშუალება იმისთვის, რომ საერთო დონე მოიმატოს და საერთაშორისო გამოცდილება დაემატოს ჩვენს ნაკრებს. მოდი კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს რა თამაშები ელის ივლისის თვეში საქართველოს, ქუთაისი 3 ივლისი, ეს არის არგენტინის ნაკრები, 10 უკვე იტალიის წინააღმდეგ, ეს არის ბათუმში და 16-ში ისევ ქუთაისი პორტუგალიის წინააღმდეგ. ტიკეტჯიზე შეგიძლიათ რომ თქვენთვის ასურველი ბილეთები დაჯავშნოთ ბექა გორგაძე, ჩვენი ეროვნული ნაკრების წევრი, მინდა წარმატება გისურვოთ და რაც თავარია, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგ ხასიათზე ვიქნებით რაგბის დამსახურებით მთელი თვის განმავლობაში. როგორც ვარ ხოლმე კომო. როგორც არის დარწმუნებული ვარ. პორტუგალია მარ გვანერვი. პორტუგალია მარ გვანერვი, თუ არგენტინა იტალიას გავივლით. ეგ არაფერი. მე ვიტყვი, რომ საქართველოს არის ბედნიერი, აი ასეთი ახალგაზრდები და ასეთი მომავალი თაობა როყავს ჩვენს ქვეყანას. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ თქვენ და მადლობა ბექა. მეგობრებს ყველაფერი საუკეთესო ესა თქვენ და ჩვენს გუნდს, რა თქმა უნდა, დიდი ამბები გველოდებოდი, დიდი ამბები, აუცილებლად დარწმუნებული ვარ. დიდი ამბები, უხრა. მეშტებებით ბექას, განაგზავნოთ ეთერს.